მთიანი ყარაბაღის დეფაქტო ლიდერის ბაკო სააკიანის აფხაზეთის დეფაქტო პრეზიდენტის სერგეი ბაღაბშის ინაუგურაციაზე ჩასვლა ფაქტობრივად ამ ორი რეგიონის მიერ ერთმანეთის აღიარებაზე მეტყველებს. ასეთი განცხადება დღეს მთიანი ყარაბაღის პარლამენტის საგარეო ურთიერთობების კომისიის დეფაქტო ხელმძღვანელმა ვაგრამ ათანესიანმა გააკეთა. ამ ინფორმაციას საინფორმაციო პორტალი კავკას ვებნეტი ავრცელებს. ათანესიანმა ასევე აღნიშნა, რომ ეს ფაქტი შესაძლოა დიპლომატიურადაც გამტკიცდეს, რადგან ამას ხელს არავინ უშლის. 2009 წლის 16 დეკემბერს ბაკო სააკიანმა სერგეი ბაღაბში საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვების მისალოცი წერილი გაუგზავნა. 12 თებერვალს კი მთიანი ყარაბაღის ლიდერი აფხაზური მხარის მიწვევით სერგეი ბაღაბშის ინაუგურაციაზე ჩავიდა.